მოგესალმებით, ვაგრძელებ საუბრების სერიას ეროვნული სასახლიდან. მე ნიკო ქართველიშვილი გახლავართ და დღევანდელი ჩვენი სტუმარია სასახლის საჭადრაკო სკოლის უფროსი პედაგოგი, მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი საჭადრაკო კომპოზიციაში, ბატონი დავით გურგენიძე. მოგესალმებით, ბატონო დავით. ჩვენი საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხება ჭადრაკს და საუბარს დავიწყებთ თემით, თუ რა არის ჭადრაკი, ეს არის სპორტი, ხელოვნება თუ მეცნიერება? ჭადრაკი ზოგადად ეს არის ბრძენთა თამაში და ეს კამათი ჭადრაკის შეიცავს ერთდროულად ხელოვნების, სპორტისა და მეცნიერების ელემენტებსაც. ეს ჩამოყალიბებული აზრია. ჭადრაკი პრინციპში, რა თქმა უნდა, მაინც თამაშია და ის სპორტის სახეობა, მაგრამ მე აქვე გეტყვით, რას გულისხმობენ, როცა ჭადრაკში უნდა დაინახონ მეცნიერების ან ხელოვნების ელემენტები. ჭადრაკის მეცნიერებასთან კავშირის პრინციპში თავის დროზე განსაზღვრავდნენ იმ მეთოდებით, რა მეთოდებითაც მუშაობენ სიტყვაზე მეცნიერები, ან და დაუშვათ მოჭადრაკეები სწავლობენ ზოგიერთ პოზიციას, აკეთებენ ამ პოზიციების ანალიზს. მაგრამ შემდგომში მოხდა ჭადრაკის უფრო ფართოდ ჩართვა მეცნიერებაში, ეს როცა დაიწყო კომპიუტერული პროგრამების დამუშავება. აი მაშინ უკვე მიხვდნენ, რომ ჭადრაკი სერიოზული დახმარება იყო. თავის დროზე, როცა პირველი კომპიუტერული პროგრამები იქნებოდა, მაშინ ჭადრაკს ძალიან კარგად იყენებდნენ სხვადასხვა ალგორითმებისთვის. დაახლოებით 40 წლის წინ იყო ძალიან საინტერესო ინტერვიუ ჩაწერილი მიხეილ ტალსა და ცნობილ ქართველ მეცნიერს ივერი ფრანგიშვილს შორის. მაშინ მიხეილ ტალს მიეცა, რომ ძალიან ძნელი იქნებოდა ისეთი კომპიუტერული პროგრამის შემუშავება, რომელიც ადამიანს და ცნობილ დიდოსტატს მოუგებდა. და აი დღეს თუ გადახედავთ არა იმ ძველ ჩაწერილ ინტერვიუს, მიხვდებით, რომ ამ მხრივ მეცნიერება ძალიან წინ წავიდა. ესაც მეცნიერება შეეხება. ახლა შეეხება ხელოვნებას, გასაგებია, რომ ჭადრაკი მართალია თამაშია, მაგრამ მასში განხორციელებული ლამაზი კომბინაცია გარკვეულ ემოციებს იწვევს ჭადრაკის გულშემატკივრებში. გარდა ამისა, ახლა მე თვითონ საჭადრაკო კომპოზიტორი ვარ და ლამაზი ეტიუდი, ეს თავისთავად ამას უკვე საჭადრაკო ხელოვნებას ეძახიან და მე მომისმენია ისეთი ადამიანების აზრი, რომლებიც თავისთავად კარგად ერკვევიან მუსიკაშიც და კარგად ერკვევიან ჭადრაკშიც და აი ისინი ეძახიან, რომ მათთვის ეს მუსიკალური ნაწარმოები და ლამაზი კომბინაციის ან ლამაზი ეტიუდის ნახვა იწვევს დაახლოებით თანაბარ აღქმას სილამაზისას. თუმცა აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ აქ ჭადრაკის კუთხის შესაძლებლობები გაცილებით ცირია, იმიტომ რომ საჭადრაკო სილამაზის აღქმა სჭირდება გაცილებით მეტი ცოდნა და მეტი ერუდიცია და აი დაუშვათ ლამაზი ცეკვის ანიმეს, ეს ძალიან, რა თქმა უნდა, და ამიტომ შედარებით ეს ფორმა შეზღუდული. ახლა შეეხება სპორტს, რა თქმა უნდა, ჭადრაკი სპორტია. ჩვენ რა თქმა უნდა შემდეგ ალბათ ვილაპარაკებთ ჭადრაკის ადგილზე თანამედროვე ცხოვრებაში. დღეს ჭადრაკის თამაში იწყება ძალიან ადრეული ასაკიდან. აი ამან ძალიან ბევრი რამე შეცვალა. მაგალითად, დღეს შესაძლებელია ბავშვი 8 წლის ასაკში გახდეს მსოფლიო ჩემპიონი. თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ დარგს, არა თუ სპორტის, არამედ საერთოდ რომელიმე სფეროს. ხოდებს რომელიმე სპორტს, სადაც 8 წლის ასაკში ბავშვმა შეიძლება აი ასე წარმატებებს მიაღწიოს. შესაბამისად, ეს დაგსასვავდა წინათაობის ძალიან ნიჭიერ ადამიანებს, ვინც ჭადრაკში იწყებდნენ თავიანთ პირველ სვლებს, იმიტომ რომ იქ პირველი წარმატებები გვიან მოდიოდა. ადრე ტურნირები 16 წლამდე ტარდებოდა და ასე უკვე ესეთი ასაკი იყო, რომ იქ უნდა მიიღო გააწყვეტილება, ან უნდა გაყოლოდი ჭადრაკს, ან უნდა აგერჩია ცხოვრების სხვა სფერო. მაგალითად, ცნობილია აკადემიკოს ილია ვეკუას მოგონება, სადაც ის აკადემიკოსი წერს, რომ სტუდენტობის დროს სამი ღამეო არ მეძინა და ვფიქრობდიო ცხოვრებაში რომელი გზა მირჩიაო, ჭადრაკს გავყოლოდი თუ მათემატიკას. იმდენად კიუნეული იყო და ესეთი ასაკია, რომ არჩევანი უნდა გააკეთო, ხო? აი იგივე მაგალითად 8 წლის ასაკში არჩევანის გაკეთება აქ ჭირდა, იმიტომ რომ 8 წლის ასაკში შეიძლება 8-10 წლის ასაკში ეს ბავშვობა მიუძღვნა ჭადრაკს და არჩევანის გაკეთება შემდეგი ხდება. შემდეგ გაგიადვილდება. რა თქმა უნდა, შემდეგ გაცილებით მარტივია, ჩვენ ამის შესახებ ქვევით კიდე ვილაპარაკებთ, მაგრამ 8 წლის ასაკში სხვა არჩევანი ცხოვრებაში არ არსებობს და ახლა რაც შეეხება აი მეორე ესეთი მაგალითსაც გეტყვით. ვახტან ქაცელაძის ყველაზე ერთ-ერთი პირველი წარმატებული მოსწავლე უნდა ყოფილიყო ლია აბულაძე. ეს არის დაახლოებით 1952 წელი, ჯერ ნონა ასპარეზ ზიადარი გამოსული.
მან ატოგომიძე პირველ წარმატებებს აღწევს და როგორც იძახიან ვახტანგ ქართველაძეც ყოველზე წარმატებულ მოსწავლეთ ლია აბულაძე მიაჩნდა, რომელიც საქართველოს ჩემპიონატში წამდა, უნდა გასულიყო უკვე საკავშირო არენაზე და აი აქ უკვე მაგალითად არ იყო მაშინ ეს ჭადრაკი იმდენად პრესტიჟული, რომ ბიძამისმა ცნობილმა აკადემიკოსმა ილია აბულაძემ ბავშვს ურჩია, რომ ჯობდა ჭადრაკის თავი გაენებებინა. Ну, ხალბატონ ილია მეორე ცნობილია 11-ნიანი გახდა, დღეს ის გერმანიაში მოღვაწეობს, მაგრამ ნუ აი ასეთი ის იყო და შემდგომ აი იცვლება, მიხვდით, ხედვები იცვლება და გაცლებს მას შემდეგ ზონა გამფრთაშვილი სოფლიო ჩემპიონი გახდა. ინტერესი და სტრაფვა საჭადრაკო კარიერისკენ გაცილებით ისეთი გახდა, დაფასებულიც, გამართლებულიც, პატრიოტულიც და ნუ ყველა გაგებით. და თვითონ ჭადრაკს რა როლი აქვს დღევანდელ ცხოვრებაში? აი ზუსტად ამაზეა დამოკიდებული. ჩვენ თუ განვიხილავთ ეტაპობრივად ჭადრაკის განვითარებიდან პირველი სტადიებიდან დღემდე, ჩვენ ნახავთ ზუსტად ეს ყველაფერი დამოკიდებული იყო იმაზე, თუ რა პერიოდში ცხოვრობდეთ. მე გეტყვით, რომ ჭადრაკი დღევანდელი წესებით, სადაც მე-15 საუკუნეს ჩამოყალიბდა, მანამდე ჭადრაკის რამდენიმე ნაირსახეობა იყო. 1061 წელს, მაგალითად, კათოლიკურმა ეკლესიამ ჭადრაკს ტაბუ დაადო და აიგრძალა, მიზეზი იყო, რომ მაშინ ძველი ჩატურანგას მიხედვით, ჭადრაკს კამათლებით თამაშობდნენ. ესე იგი, გაგორებული კამათელი იყო მაჩვენებელი იმისა, თუ თქვენ როგორ იცვლა უნდა გაეკეთებინათ. ეკლესია, თქმა უნდა, ყველა ასეთ კამათლის თამაში ხო მარტო ჭადრაკზე არ მიდიოდა და ყველა ასეთ თამაში აიგრძალა. შემდგომში ეს აღარ არის უკვე ცნობილი, როდის ასე ვთქვათ მოხდა ამ ის გაუქმება, მაგრამ თანდათანობით ჭადრაკი იმდენად შედის განსაკუთრებით არისტოკრატიის ცხოვრებაში, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი ხდება. და მნიშვნელოვანი ხდება იმითაც, რომ ძალიან ბევრი დიდ სახელმწიფო მოღვაწეს ჭადრაკი ძალიან უყვარდა და ჭადრაკი ხდება უკვე, ნუ ჩვენ საბჭოთა პერიოდში გამოვიარეთ და საბჭოთა კავშირში ჩვენ ვიცით, რომ ჭადრაკი იყო იდეოლოგიის ნაწილი. Ну ეს აი მაგალითად მე რამდენიმე მარტო ისეთ ფაქტს გეტყვით, რომელიც აი ნაღდათა ჩვენებს რას ნიშნავდა იმ დროისთვის ჭადრაკი. 1925 წელია, ნუ საკავშირი ჯერ ახალი შექმნილია, სამოქალაქო ომია დამთავრებული, შიმშილი, უამრავი პრობლემა აქვს საბჭოთა კავშირს და პოლიტბიუროზე წდება საკითხი. მოსკოვში 1925 წელს შაატარონ თუ არა დიდი საერთაშორისო ტურნირი მსოფლიო ჩემპიონების მონაწილეობით. აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჯერ კიდე მეფის რუსეთში 1909 წელს, 1914 წელს ჩატარდა ასე დიდი ტურნირები, რასაც ალბათ ითვალისწინებდნენ იმ დროინდელი, იმიტომ ის იგივე პერიოდია, ხო, დაახლოებით. და აი მაშინ ეს ტურნირები ჩატარდა. იგივე ხდება შემდეგ, მაგალითად ჭადრაკს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა მეორე მსოფლიო ომის დროს. წარმოიდგინეთ, 1942 წელია, გერმანელები მოადგნენ კავკასიონს და ამ დროს მიღებულია გადაწყვეტილება, რომ თბილისში გამართოს ჭადრაკის ტურნირი. სპეციალურად ფონტებიდან რამდენიმე ცნობილი მოჭადრაკე მოხსნეს, ჩამოიყვანეს თბილისში. ამ დროს თბილისში ჩამოყვანილია ჩეხოსლოვაკიიდან მაშინდელი მსოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი მოჭადრაკე სალო ფლორი და აი ტარდება ტურნირი. ასეთივე ტურნირი ჩატარდა, როცა გერმანელები მოსკოვს მიადგნენ და ამას ჰქონდა ძალიან დიდი პროპაგანდისტული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ხალხი პანიკა არ შესულიყო და აი ამას ასე ვთქვათ პოლიტიკოსები ძალიან კარგად იყენებდნენ. ან და ავიღოთ იგივე ფაქტი, თავდება ომი, გერმანელებმა ამერიკელებმა ჩამოაგდეს ბომბი იაპონიაში, იწყება უკვე დაპირისპირება საკავშირსა და ამერიკას შორის და იმისათვის, რომ აი სტალინს ეჩვენებინა, რომ ესე ამერიკასთან იწყება უკვე ცივი ომის წინაპირობა თითქმის, სტალინის წინადადებით იმართება ასეთი რადიო მატჩი ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები და საკავშირის ნაკრები. ეს იმართებოდა ასე მოსკოვში, ერთ დარბაზში იჯდა საკავშირის ნაკრები ამერიკაში შესაბამისად, დარბაზი გადაჭედილი ორივე მხარეს და რადიოთი გადაიცემოდა სვლები. Ну, სტალინისთვის მნიშვნელოვანი იყო ეს მომენტი, რომ საკავშირის მოჭადრაკეებმა ამერიკელები დაამარცხეს. იმიტომ რომ ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, ამას გამარჯვეს მოიგეს, შემდეგ წიგნებიც გამოვიდა და ძალიან დიდი რეზონანსი ჰქონდა ამას. Ну, ай საბჭოთა კავშირი ამერიკას მოუგო. დაახლოებით ასეთივე სიტუაცია იყო სხვა სოციალისტურ ქვეყნებში.
განსაკუთრებით პოპულარული იყო ჭადრაკი ამ მხრივ იუგოსლავიაში. იოსებ ბროზ ტიტო ძალიან კარგად თამაშობდა ჭადრაკს და საინტერესოა, როდესაც შავმა კატამ გაიბინა სტალინსა და ბროზ ტიტოს შორის, საუკავშირში დაიწყო ყველანაირ ბრუნვაში ატრიალდებოდა ბროზ ტიტოს გვარი. და ამას იუგოსლავიელი კომუნისტების ლიდერი ძალიან ისეთი თავშეკავებით პასუხობდა, სანამ არ ახსენეს საბჭოთა კავშირში მოსკოვში, რომ იოსებ ბროზ ტიტო ტყუილად ტრაბახობს, მან ხეირიანად ჭადრაკის თამაშიც არიცისო. აი ამან უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, ეს ძალიან შეეხო უკვე ბროზ ტიტოს თავმოყარეობას და მან სასწაული განცხადება გააკეთა. მან თქვა, რომ ერთდროული თამაშის სიანში იწოვდა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის პოლიტბიუროს ყველა წევრს და ფორატს უყველას აცლებდა მხედარს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ვერავინ ვერ გაბედა მასთან ჭადრაკის თამაში. მართალია, შემდეგ ბროზ ტიტოს გინება ისე გრძელდებოდა, მაგრამ უკვე ჭადრაკს აღარავინ არ ახსენებდა. პრინციპში მე რადგან ამ პარტიულ ბელადებს შევეხე, მე გეტყვით, რომ აი პირველი თაობა ბოლშევიკების, ხო, ტროცკი, კამენევი, ისინი ძალიან ძლიერად თამაშობდნენ ჭადრაკს. კამენევი თბილისში ცხოვრობდა და ცნობილია, რომ 12 წლის ასაკში მას შეეძლო რამდენიმე დაფაზე დაუხედავად ეთამაშა. და შეეხება აი სტალინზროინდელ პოლიტბიუროს, იქ ერთადერთი ჭადრაკისადმი სიყვარულით გამოირჩეოდა ლავრენტი ბერია და ახლა მე უბრალოდ ლავრენტი ბერიას სცენება აქ იმიტომ მინდა, რომ ცნობილია მისი შვილის მოგონებებში ასეთი ძალიან ფრთიანი გამოთქმა, რომ შვილს უთხრა, რომ წიგნით ისწავლე ჭადრაკის თამაშიო, აგედო კაბობლანკას წიგნი აიღეთო და მთელი ცხოვრება გეცოდინება მარტო პაიკი როგორ უნდა გადადგა ოდუჯრაზეო. ხო, ეს თავისთავად აი ის დამოკიდებლობა რა ძევით იყო, არა, თავობაში ეს მოდიოდა ქვევით ვერტიკალზე იშლებოდა და ამიტომ ჭადრაკი გახდა უკვე ძალიან პოპულარული. იხსნებოდა ჭადრაკის სექციები, უკვე პატივს სცემდნენ მსოფლიო ჩემპიონებს, დიდოსტატებს შედარე, ამიტომ საუკავშირში ეს ჭადრაკი ამ კუთხით იყო ძალიან განვითარებული. და აი შემდგომ ეტაპზე, ხო, შემდგომ ეტაპზე იმდენად დაიკარგა ეს იდეოლოგია, იმდენად შედარებით გაქრა და ჭადრაკმა მიიღო შედარებით სხვა სტატუსი. ჭადრაკის სტატუსი, აი მეორე ასეთი სტატუსი მიიღო, ეს გახდა არა როგორც ჭადრაკის სპორტი, არამედ როგორც ჭადრაკი აღზრდის საშუალება, რომელიც უნდა გამოეყენებინათ მოზარდთაობის ფორმირებისა და მისი ჩამოყალიბების საქმეში. ეს უკვე ჭადრაკი აქ შედარებით სხვა ეტაპზე გადავიდა და ეს შეიძლება ცალკე თემატურიც არის, ვინაიდან ჩვენ ბავშვების აღზრდით ვართ დაკავებულები, საგანმანათლებლო დაწესებულება ვართ. რა როლი აქვს ამ ჭადრაკს მოზარდის აღზრდაში თქვენი აზრით? აი, რა შეეხება ჭადრაკის ადგილს, ახლა არსებობს უამრავი გამონათქვამი, მაგრამ მე არ მიახლა ეს ცნობილი ამბოსდელების და ცნობილი მეცნიერების გამონათქვამი, ასე ვთქვათ, მოვიყვანო, ჯობია გაცილებით უფრო პრაქტიკული საკითხები განვიხილოთ. ითვლება, რომ ჭადრაკი აბსოლუტურად ძალიან ბევრ ადამიანურ თვისების განვითარებას შეხმარება და მის ადრეულ ასაკში უკვე ასწავლის ბავშვს. შესაბამისად, ჩატარებულია უამრავი გამოკვლევა. აი, გამოკვლევები ამბობენ ასეთ რაღაცას. მაგალითად, როცა დაახლოებით 10 წლის წინ ჩვენთან იყო ჩამოსული 10-12 წლის წინ გარი კასპაროვი, მან ასეთი ის მოიტანა მაგალითად, რომ გერმანიაში ერთ-ერთ მათემატიკურ სასწავლებელში ყოფილა ორი თანაბრად დაკომპლექტებული კლასი. ორი მათემატიკური განხრით და თვითონ საათი კვირაში დაუმატეს ორივე კლასს. ერთ კლასს დაუმატეს ჭადრაკი, მეორე კლასს დაუმატეს მათემატიკა. და წლის ბოლოს ესენი გააჯიბრეს, ნუ ჭადრაკშია და გააჯიბრეს მათემატიკას. და აღმოჩნდა, რომ იმ კლასს, რომელსაც ჭადრაკი დაუმატეს, იმათ გაცილებით უფრო მაღალი მაჩვენებლები აჩვენეს მათემატიკაში, ვიდრე იმ კლასმა, რომელსაც ჰქონდა, ასე ვთქვათ, ჭადრაკი დამატებული. ან და აი მეორე მაგალითი, ასეთი სოციალური კვლევა ჩაატარეს ინგლისში. იქ აინტერესებდათ ახალგაზრდობაში ნარკომანიის საკითხი და აი გამოკითხებით აღმოჩნდა, რომ აბსოლუტურად თითქმის არ აღმოჩნდა ნარკომანების სიაში არც ერთი ახალგაზრდა, რომელიც ჭადრაკზე დადიოდა. ან ჭადრაკით იყო დაკავებული რაღაცა პერიოდი ჭადრაკზე დადიოდა. ამიტომ აი ამან ბიძგი მიცა ამათ. არის კიდე სხვა გამოკვლევები და ამ გამოკვლევებს ჰარვარდს ჰქონდა ძალიან კაი გამოკვლევები. ამის გამო მაგალითად მექსიკოში 8 მილიონი ბავშვო ჭადრაკი ესწავლა, აი ეს პროგრამა დაინერგა თავის დროზე. ეხლა საქართველოში მაგალითად ასეთი გამოკვლევები არ ტარდება, მაგრამ აი ჩვენ საჭადრაკო სკოლას, თუ ჩვენ სასახლეს წელს
უსულდება 80 წელი და ჩვენ გვაქვს გარკვეული მონაცემები დაგვიგდოთ და ხო? და შეგვიძლია უკვე მაგალითად ცულა უჭირდება ცალკე დიდი გამოკვლევა ჩავუტაოთ ჩვენი სკოლის, ჩვენი სასახლის, ჩვენი ჭადრაკის სკოლის მაგალითზე გავაკეთოთ ეს გამოკვლევა. ის რომ სასახლის ჭადრაკის სკოლა იყო აი სოფლიო სახელგანთული ამ ორი სოფლიო ჩემპიონი ამდენი დიდი სტატი და ამდენი გამარჯვებული ეს ასეულ ძალიან დიდი ციფრებია მაგრამ ამოცა როდესაც აი შევისწავლეთ თუ ვინ დადიოდა პირველი წლებიდან ჭადრაკის სასახლეს და ეს კვლევა სრულყოფილი არ არის იმიტომ რომ რაღაც ამდენიმე თაობა და ყველა თაობა მთლიანად ძნელია ყველა თაობის სახელმწიფოს შესწავლა ამოცა გაცილებით მეტი მეცნიერებათა დოქტორი გამოვიდა ჩვენი სასწავლებელი სკოლიდან ვიდრე დიდოსტატი. არ და დიდოსტატების ხე ძალიან თვალსაჩინოა. აი მაგალითად კონკრეტულად ავიღოთ პირველი თაობა. პირველი თაობა იცით რომ პირველი თაობა ჩვენთან ჭადრაკის სკოლა გაიხსნა გორკის სასახლე 1950 წლის ოდმაის მაშინ მალევე დაიწყო ფუნქციონირება ჭადრაკის სკოლა, ხო? ამოცა ასეთი რაღაცა. პირველივე თაობა მოხდა მსოფლიო ჩემპიონი ჭადრაკში. ეგნა პეტროსიანი ამავე თაობაში მასთან ერთად დადიოდა ალექსანდრე საშა ბუსლევი ეს ძალიან კარგი და ცნობილი ოსტატი საქართველოსი და აი დანარჩენები ვიდიოდნენ ახლა აგაინტერესებთ მეროსტულოა რომელიც იყო ჯერ სამკავშირში ძალიან ცნობილი ჟურნალისტი მაშინ გაზეთის ზესტია ჟურნალისტი იყო ინგლისსა და მე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ნუ ეს უნიკალური სოფლიო ჟურნალისტის მეტრია, იმიტომ რომ ინტერვიუები გაღებული არ დარჩენილი, ალბათ დაწყებული ჯონ კენედიდან, მუჰამედ ალიდან, აი უმალ ალექსანდრე კენესკიდან ცნობილი მსახიობები არ დარჩენილა სოფლიო საერთოდ პიროვნება, ვინც არ თვლიდა რომ მისთვის ინტერვიუ უნდა მიეცათ. მეროსტულოა ზურა ბანჯაფარიძე, გამოჩენილი ქართველი მომღერალი. აც გურბატორაძე ცნობილი ხელოვნური მუსიკოსი ცნობილი მათემატიკოსი პროფესორი ლული სათაშვილი მე რომ დამოიწეს კიდე ჩავხედავ ვარებს ცნობილი ესორი აქცენტი გამსახურდია ჩვენთან დადიოდა ჭადრაკის სასახლეში ასეთი აკადემიკოსი მომავალი აკადემიკოსი ვიქტორ ბრავსკი ვიქტორ ბრავსკის ოჯახი ამ დროს ჩამოსული იყო ხარკოვიდან და სწორედ სტინა პეტროსიანი თვლიდა რომ ბრავინსკი ყველაზე ნიჭიერი იყო იმ ჯგუფში, მაგრამ ბრავინსკი ასე ვთქვათ ფიზიკის კუთხით წავიდა. აი დღეს მაგალითად ბრავინსკიზე ვერც ერთ ენციკლოპედიაში, ვერც ვიკიპედიაში, ვერანაირ ცნობას ვერ ნახავთ, მაგრამ ის ცნობილია რომ ზოგადად 62-63 წლის გაერთებში სტინა პეტროსიანმა მას მიულოცა ლენინური პრემიის მიღება. ა მაგრამ როგორც ჩანს ის დაკავშირებული იყო ფიზიკასთან და დღეს მისგვარებს არ ახსენებ მაგრამ ჩვენ საცხელი შეუძლია თქვას რომ აი აკადემიკოსი ვიქტორ ბრავინსკი თავისი ბავშვობა აი ძალიან ძნელი ბავშვობა ომის პერიოდში აქ ჩვენთან გაატარა აი გარდა აკადემიკოსებისა და ცნობილი პიროვნებებისა აი მაშინდელ თაობაში ძალიან ბევრი ისეთი კაცი კარგი თბილისელი კაცი გაიზარდა. ახლა მაგალითად ექიმი ზოდაბჭაჩო მეცნიერთა კანდიდატი იყო და უამრავი სხვა. ახლა მეორე თაობა როგორც ადამიანების. მეორე თაობა ეს იწყება უკვე ომის შემდგომი თაობა. აი მე მარტო გვარებშავთვლი. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჩიკვაიძე 1957 ჩვენი ჩემპიონი იყო, მე საფრანგეთისა და საქართველოს შაქის ფედერაციის პრეზიდენტი იყო და მთელი ცხოვრება ასე ვთქვათ ჭადრაკთან იყო დაკავშირებული. ორი ცნობილი აკადემიკოსი, მათემატიკოსი ნიკოლოზ ვახანია და აკადემიკოსი მერაბ ალექსიძე. ცნობილი მწერალი გურამ ბეგეშიძე, ისიც ჩვენთან დადიოდა იმ პერიოდში. ასევე ცნობილი მწერალიც იყო და ექიმიც იყო გურამ კაპანაძე. კონსერვატორიის მთელი თანავარსკვლავედია, მოკლედ ვინც სასახლეს სკოლა გაიარა, კი. ძალიან სერიოზულად თამაშობდა. ნუ ისტორიკოსი გივი გამბეჭელი, აი ცნობილი მხატვარი თენგიზ მირზაშვილი ჩუქჩიკა და რაც აი ჩვენი საჭადრაკო სკოლის სიამაყე და სილამაზე რჩება მარტო ის განმეორება და დღესო პირველად ქართული კინოშენება ლია ელიავა პირველად ეკრანზე გამოჩნდა 1957 წელს, როცა დააფიქსირეს ის როგორ თამაშობს ჩვენ სასახლეში და გვერდით უძის ნოდარ გაბონია და ძალიან პატარები არიან 27 წელია ისინი ერთდროულ თამაშში სიანსში თამაშობენ.
Ну, ай эс თავობა და მე აღარ მიყვები მე და დაუშვათ ჩემს თავობას და ეს არისო მარტო აი მაგალითად რომ ეს ხალხი აქ ჩვენთან ჭადრაკზე მოდიოდა ჭადრაკს თამაშობდნენ, ხო? აი მაგალითად ზურა ბანჯაფარი ძე უკვე მე აი როცა უკვე დიდია ჩიმღელოდა მან ერთხელ ასეთი რაღაც თქვა, რომ მე რო ეხლავ ახა პატარა ახალგაზ პატარა ვიყო, პიონერი ვიყო, ხო? პირველად სას გავაკეთებდი, ისე პიონერ საწალეში გავიქცეოდიო და ჭადრაკის რეში ჩავეწერებდი. და აი აქვე მინდა მე მაგალითად აი ზურა ბანჯაფაიძის ერთი ფრაზა წაიკითხო თაცმა ჭადრაკზე თქვა. პრინციპში აი დღეს ჩვენ სულურა გვესაუბრა ჭადრაკზე. აი მარტო ამ ფრაზით შეიძლება და აი მთელი გადაცემის ასე ვთქვათ ამ ფრაზაში ჩატება. ჭადრაკი სულს გვათქმევინებს, გვასვენებს, გვახალისებს, ზოგიერთ გულსაც გვადგენს, წაგებავი სუხარია, მაგრამ სამაგეროდ ცხოვრებას გვილამაზებს, კარგ ადამიანთან გვაახლოებს. ეს უშუალოდ რაც შეეხება აი პიროვნებებს რომლებთან ურთიერთობა გასაგებია. ბატონო დავით, დღეს ჩვენი ახსაზდელებსაც რო ვისაუბროთ, რამდენად პერსპექტიული ბავშვები გვყავს თუ იღებენ მონაწილეობას სხვადასხვა შეჯიბრებში და ასე შემდეგ. კი ბატონო, მე მეტყვით ამ ამის თაობას და აქ კიდე მე გამოჩა ჭადრაკის როგორც აი როგორ ვიყენებთ დღეს ჭადრაკს ახსაზდელობით კუთხით და იგივე მე როცა გითხარით ეს ჭადრაკი განეხილება როგორც ახსაზდელობით საშუალება მე მინდოდა მეთქვა რომ დღეს იგივე პროგრამა მუშაობს ჩვენთანაც საქართველოს 300 სკოლაში პირველ და მეორე კლასში მუშაობდა პროგრამის ჭადრაკის სწავლების თაობაზე ამის თავი მიზანი არ არის ასე ვთქვათ ჩემპიონების გაზრდა ეს თავია ბავშვებს მივაჩვიოთ ჭადრაკის ის თვისებები მისცეთ ბავშვებს რომლებიც მათ დაეხმარებათ ასე ვთქვათ ცხოვრებაში და შემდგომ ასე ვთქვათ მოღვაწეობაში აი აქვე მე მაგალითად გეტყვით აი რამდენიმე აი ესეთ ფაქტორს რომ შობლებისთვის ეს იყოს ძალიან გასაგები რა შეეხმარება. იმიტომ რომ ეს სულ აი ორში სულ ესმის ადამიანსო ჭადრაკი კარგია, კარგი, მაგრამ კონკრეტულად რატომ კარგი. აი მაგალითად ავიღოთ ესეთი ადამიანური თვისება, როგორც არის გადაწყვეტილების მიღება, ხო? პატარა ბავშვი უკვე რომელიც დაუშვა 7-8 წლის ის დაფასთან და მარტო ზის და ფიქრობს რომ აი ახლა ჩემ პაისო დაემუქრენო მე ამ ფიგურით დავიცვა თუ ამითო და ის ვალდებული ესე გააკეთოს ანალიზი და თვითონ საპასუხისმგებლობა უნდა იყოს გააწოდებს მიღებას. რა თქმა უნდა შედარებით ხო რა თქმა უნდა ჭადრაკი ცხოვრების მოდელიაო ხო ეს უკვე თავიდანვე ნელ-ნელა ხდება ბავშვის ჩამოყალიბება აი პიროვნულად პასუხისმგებლობა როგორ უნდა იყოს თავის თავზე და როგორ უნდა მიიღოს გააწყვეტილება. ჩვენ ხო ასაკში ახლა ყოველ დღე დამჯერ გვხდება რაღაცა გააწყვეტილების მიღება და შეჯერება აი 2-3 ვარიანტია ისე გავაკეთოთ, ასე გავაკეთოთ და ამას ბავშვი სწავლობს პატარა ასაკში. ახლა მაგალითად ავიღოთ ობიექტურობის გზნობა, ხო? ახლა ეს ხო აშკარაა, რომ დღეს ნება ცხოვრებაში, ნება პოლიტიკაში და ეს ხო უამრავ ადამიანს აკლია. მაგრამ აი ჭადრაკში როცა აფასე პოზიციას. ნუ მე ავიძახიო საკმაოდ ცოდნად ჩიდება და სწორად შეაფასო, ხო? იგი ცხოვრებაში თუ სწორად ვერ გააკეთე ანალიზი, მე სწორად მასაც ვერ გამოიტან. და იქ ბავშვი ეჩვევა უკვე და თუ მაგალითად შედარებით უარესი პოზიცია აქვს, იქ სადღაც სუსტი უჯრა აქვს, ამ პაიკი აკლია და ახლა ამ ბავშვს დაკარგოს ობიექტურობის გზნობა და ის ვაკეთო ყაიმზე თამაში დაიწყოს და მოგება არ მოინდომოს თამაში, რა თქმა უნდა, წა და აი უამრავ მე ახლა შემიძლია კი შორი ვარიანტების გართვლა და უშუალოდ იგივე ცხოვრებაში რაღაცის დაკეთება, ხო? ახლა პატარა ბავშვის ის გეგმის შედგენა ჭადრაკის დაფაზე რა არის? ცით, აი კლასზე რო უდგა, ხო? იმას უკანიდან ეთეოგონია შოლოს და მეორე სულაზე შამათეოგონ გააკეთოს. კი, ძალიან პატარა ელემენტია, მაგრამ ის ხო პატარა ასაკში და მე თანთანობით ისიც რთულდება, ცხოვრება რთულდება, მაგრამ ის იმ ასაკიდან მიემჩნევა. ავიღოთ მაგალითად მეტოქსიდადიუმ პატივისცემა. ახლა კი იწვის ადამიანი რა, ყველა სპორტშია ხო მეტოქსიდადიუმ პატივისცემა, ხო? საერთოდ რომელ სპორტში, მაგრამ აი თქვენ ახლა ხო უყურებთ, აი ქართება დაუშვათ ძილდო. და ხედავთ იქ გამარჯვებული როგორ გამოხატავს ახტაცებს, ხო? ფეხბურთში გაიტანა გოლი, ანუ ნუ რა ხდება, ან აიღეთ სულაც დღეს ხო ჩაკურთია და იქ როგორი ემოციებია ჩადებული. მაგრამ ჭადრაკში ეს წარმოუდგენელია. ჭადრაკში თავდება პარტია გამარჯვებული. დამაცხებული ნუ ხელსართმევს დღეს ნუ გასაგებია და არანაირი ემოცია. ოჯანთვის სცენარიდან ისე ჩამოდის რომ გამოდიცხულია იქ რომ ეს მეტოქსიდადიუმ პატივისცემა მე შედო და აი მე რო შორს წავალ თაფლა თო შეიძლება უომრავი ასეთი რაღაცის ჩამოდო.
ამიტომ მე მინდა ახლა თქვენ შეკითხვას დაუბრუნდეთ, აი დღეს. და აქვე რომ ჩააგეკითხოთ, სანამ შეკითხვაზე გადავიდოდით, ანუ რა ასაკიდან არის რეკომენდირებული ბავშვის მოყვანა სკოლაში? ხო, დღეს უკვე იწყება 5 წლიდან, 6 წლიდან, იმიტომ რადგან სოფლიო ჩემპიონატები ტარდება უკვე 8 წელსაშე, შესაბამისად 8 წლის ასაკამდე გარკვეული სტაჟის მქონე, გარკვეული გამოცდილება უნდა დააგროვოს. კი. კონდეს დაგროვილი და იქ წარმატებას მიაღწიო. მაგრამ მე ახლა მინდა ყველაზე თავაზე შევჩერდე. აი ეს ადამიანები, რომლებიც ვე ჩამოთვალე თავიდან, ხო? ჯერ ერთი თავიდან დღეს ჩვენი მშობლები როგორ არიან, იცით, აი ხო იცით, ახლა ხეჭეჭურ 7 წელი უნდაო და დღეს უყელას უნდა დღეს რომ მოიყვანა ხოლმე ჩემპიონი გახდეს, ხო? ასე არ ხდება. იგივე მაგალითად, აი პირველი თაობის იმას თუ დაუბრუნდებით, პეტროსიანი ვახსენე მე. აი უკვე მე როცა პეტროსიანი სოფლიო ჩემპიონი გახდა და თბილისში ჩამოვიდა, მას არჩილებდა მისმა მწვრთნელმა ასეთი რაღაცა უთხარა. აი რაღაცნაირად უნდა მაპატიო თავი დროზეო, მე მაგალითად ვწვრდი რომ საშა შუდა გუსლევიო უფრო ნიჭიერი იყო თქვენზე. შეიძლება თავი დროზეც კი იყო ნიჭიერი, მაგრამ შრომის მოყვარეობით და სხვადასხვა თვისებების გამოვლენით არა, მე ის წინწავდა. დღეს ასე ხდება, რომ აი პირველივე დაუშვათ შედეგი არდა ეს სპორტია, ხო ერთი იგებს მეორე იგებს და შობელს უკვე გოლი უცრუდება ხოლმე და ნუ ეს ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ჭადრაკი ასწავლის უამრავ რაღაცას. აი მე ეს ადამიანები რომ ჩამოთვალე, ესენი ჭადრაკი დადიოდნენ და ამა ცხოვრებიდან ჭადრაკისაგან იმდენი სიკეთე წაიღეს მე თავიანთ პროფესიებში, ხო? ამიტომ ჭადრაკი ეს მოგება წაგებით აიწონება. ხო, რა თქმა უნდა. ეს არის ცხოვრების ძალიან დიდი სკოლა. კი და დღევანდელ ჩვენს ბავშვებს და მათ წარმატებებსაც რო შევეხოთ. ხო, შედო, თქვენ ყველა მაინც მედალზე დათის და დღეს რა თქმა უნდა ჩვენი ბავშვები წარმატებები ბუნებრივია, მაგრამ მეორე მომენტია, აი იცვლება მაინც დამოკიდებულება ჭადრაკის მიმართ იცვლება. მშობლების დამოკიდებულებაც იცვლება. ადრე მაგალითად ამ კუთხით ჭადრაკს მეტი გაქანება ჰქონდა და სპორტის სახეობებს, იმიტომ რომ აი სკოლიდან განთავისუფლებები იყო, მოდეს ჩაბარებები იყო და ეს პრაქტიკული რაღაცები, იმიტომ შობელი დაინტერესებული. დღეს გაცლებთ ადრეულ ასაკში უხდებათ ბავშვებს გაწოტრების მიღება. ამიტომ აი დღევანდელი თაობა კი ნიჭიერი ბავშვები არიან, მაგრამ აი დღევანდელი თაობა რაც მოგწევს მომავალში, აი ეს ნახოთ ნიჭიერი თაობა. იმედი ვიქონიოთ, რომ მე იგივე შედარებით რომ მოვიტანე დიდოსტატებსა და მეცნიერებათა დოქტორებს შორის, თქვენ უნდა გაითვალისწინოთ, რომ მოჭადრაკე და დიდოსტატი უკვე 25 წელს ხდება და მეცნიერებათა დოქტორებას გვიანოთ. ამიტომ 80 წლის გადასახედიდან ჭადრაკი ჩავთვალოთ თუ დაახლოებით 70 წელი ათვისებული გვაქვს და აი 20 წლის წინ დადიოდა, ხო? აი ის იმადგან ჩვენ კიდე უამრავი წარმატებული პიროვნება და იქ დიდოსტისა, ქვია, დოქტორებისა და პროფესორების რიცხვით გაცლებით ვეტერინარია. ამიტომ წაგება და მოგება ჭადრაკში შეუძლებელია, რომ ჭადრაკიდან ბავშვი წავიდეს წაგებული. ჭადრაკში ამართლებს ეს ფრაზა, წაგება და მოგება ძმები არიან. არა, ხო, შეიძლება ბევრმეში ამ ყველა ვარიანტში მოგებული ხარ. ჩემპიონობას თელ ცხოვრების შეჭირვა უნდა, იმიტომ რომ იწებენ ხო ნათქვამია, მილიონები და პირამიდაზე ერთი ჩემპიონია ის, მაგრამ მეორე მომენტია, რომ აი ეს ხალხი მე იმიტომ ჩამოთვალე ეს ადამიანები და აი ამ ადამიანების სია მე შემიძლია გამეგზელებიდან. ჩვენ ადრე ქალბატონ ალექსანდრესთან ასე ეცკენ გამოვშვით საცალი საჭადრო კონსულტაცია და აქ ჩამოწერილია უამრავი ადამიანი, რომელიც ძალიან წარმატებული გახდა თავის პროფესიაში, მაგრამ მისი პირველი სვლა, მისი ბიოგრაფია ჭადრაკის დაიწყო. და ბატონო დავით, დღევანდელმა მდგომარეობამ გულისხმობ COVID პანდემიას, ანუ რა როლი ითამაშა არა მარტო ჩვენი, არამედ ზოგადად ჭადრაკის ცხოვრებაში, ანუ შეცვალა თუ არა მდგომები და ანუ რამდენად დაუწყო ფეხი ჭადრაკს? ძალიან ძნელია განშრეთა თუ და ანალიზის გაკეთება, გაის ჩადავინა იცეს ამ ნიხანი გაგრძელება, ჭადრაკი კი გადავიდა ონლაინ სისტემაში, მაგრამ თქვენ იცით, რომ დღეს ტექნიკური შესაძლებლობები იმდენად ისეთია, მრავალია, რომ იქაც არ არის დაცული ყველაფერი, იქ შეიძლება სხვადასხვა ტექნიკური საშუალებებით და როცა ტურნირები ტარდება, იქაც ხდება გამოვლენა არაკეთილის ინდისიერ მიდგომის და ამიტომ ეს ძალიან რთული მომენტია. დღეს ასეთი დაცვის გაკეთება ძალიან რთულია. ეს ნეგატიურად იმოქმედებს როგორც სხვა ყველაფერზე, ისევე ჭადრაკზე. ისე რა თქმა უნდა, ალბათ ჭადრაკზეც, იმიტომ რომ ის ცოცხალი ემოცია, რომელსაც ჭადრაკის თამაში გაძლევს და პირდაპირ მეტოქესთან ზიხარ იქაც. ხო, ეგ რა თქმა უნდა. ჩვენი საუბარი ბოლოსკენ რო წავიყვანოთ, ბატონო დავით, წერან თქვენ ახსენეთ, სასახლის საიუბილეო წელია წელს. 80 წლის ხდება ეროვნული სასახლე.
და ამ მიმართულებით რაიმე ღონისძიებები, უბრალოდ ვიცი რომ დაგეგმილი გაქვთ რაღაცეები და ხო, ვატარებთ ტურნირებს, ერთ ტურნირს ამ ონლაინ სისტემით ჩავატარეთ, საქართველოს 20 ლანდ საუკეთესო მოჭადრაკეები თამაშობდნენ. ჩვენ კიდე რამდენიმეს ჩავატარებთ და თან ჯერი უვილემდეთ როგორ და ამასაც შევხედავთ როგორი სიტუაცია იქნება. ხო, პანდემია რამდენად მოგცემს საშუალებას. ამ სიტუაციიდან გამომდინარე. დიდი მადლობა ბატონო დავით მობძანებისთვის. მე მგონი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის ხელმძღვანელი სტუმარი იყო სასახლის საჭადრაკო სკოლის უფროსი პედაგოგი, მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი საჭადრაკო კომპოზიციაში ბატონი დავით გურგენიძე. მომავალ შეხვედრამდე.